რამდენად ნამდვილია ჩაფიქრებული ადამიანის გრძნობა თქვენს მიმართ? შემიძლია გითხრათ, რომ ეს გრძნობა ნამდვილია, წრფელია, თუმცა ამ დამოკიდებულებამ თქვენ შორის გაიარა ძალიან დიდი ტრანსფორმაცია. თქვენ შესაძლოა გაკავშირებდეთ შვილები წყვილში, თუმცა ამ ეტაპზე თქვენ შორის იყოს მანძილი და დისტანცია. გრძნობა, რომელიც არის თქვენ შორის, ეხლა ქალბატონების მხრიდან განიცდის გარკვეული ტიპის სიცივეს. მანძილს, რაღაცის მოლოდინს, თუმცა გრძნობა თქვენ შორის არის ნამდვილად წრფელი და ჭეშმარიტი. შესაძლოა ეს ეხებოდეს უშუალოდ წყვილს, რომელიც არის ქორწინებაში.